მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ტელევიზია კვირიკეს პროექტი მომავალი თაობა. ჩვენ კი 73 საჯარო სკოლის მოსწავლეები გახლავართ. ირაკლი სართანია, ანი ილურძე, თათია დავითაშვილი, ბექა გიგუაშვილი და მაშა მაჭარაშვილი. დღეს ჩვენ შევეცდებით ვისაუბროთ მოზართათვის საინტერესო, მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე გარდატეხის სასაგზე. დაინტერესებაც დიდი უნდა იყოს. მე დღეს მე და ჩემი მეგობრებიც საკუთარ თავზე ვცდით ამ ასაკისთვის დამახასიათებელ დადებით და უარყოფით მხარეებს. დავიწყოთ. რა არის გარდატეხის ასაკი? გარდატეხის ასაკი არის ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი. ამ დროს ადამიანის ორგანიზმში მიმდინარეობს მრავალი ფიზიოლოგიური ცვლილებები და თავშეჯდება მრავალი პრობლემა, როგორც არის დეპრესია, აგრესია, კომპლექსები და სხვა მრავალი რამ. მაგრამ გარდატეხის ასაკი მხოლოდ პრობლემებით არ შემოიცავება. არსებობს კიდე დადებითი თვისებებიც, მაგალითად, როგორც არის ადამიანი გარდატეხის ასაკში იჩენს პრიორიტეტებს, ისახავს პრიორიტეტებს. ეძებს ისახავს მიზნებს და ცხოვრებას უთმობს ამ მიზნების შესრულებას. ეძებს გზებს, რომლითაც უნდა მიაღწიოს ამ მიზნებს. და მშობლთან ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ამსუბუქებს გარდატეხის ასაკის პრობლემებს. მადლობა. შეგიძლია ისაუბრო რა არის გარდატეხის ასაკის პრობლემები, რა პრობლემები ჩანს თავს? ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ იძაბება ურთიერთობები როგორც მეგობრებთან, ასევე მშობლებთან, მაგრამ ყველაზე რთული არის მშობლთან ურთიერთობის დაძაბვა, რადგან ხშირად იკარგება ზღვარი მშობელს და შვილს შორის და ანუ რთული გასარჩევია ხოლმე ზოგიერთ ოჯახში ვინ არის მშობელი და ვინ არის შვილი, რადგან ზოგჯერ შვილი ცდილობს რომ მშობლის გავლენა მის მიმართ შეამციროს თავისი აქტალობით და რაღაც უხეში დამოკიდებულებით, მაგრამ მოფიქრობ რომ ახლა მშობელმა უკვე განლო ეს ასაკი და უკვე იცის, ანუ ამ ასაკის დადებით და უარყოფით მხარეები უნდა დაეხმაროს თავის შვილს იმისათვის რომ სწორად გაიაროს და უნდა ასწავლოს ცხოვრების სწორი, უნდა მისცეს ცხოვრების სწორი მაგალითი, მაგრამ უშარად ეს ძალიან ბევრ მშობელს უჭირს და სწორედ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული და ყველაზე დიდი პრობლემა ამ ასაკში. მადლობა. შეგიძლიათ გავაგრძელო? მე იმას დავამატებდი, რომ ურთიერთობები ამ ასაკში შედარებით იძაბება, ვიდრე აქამდე იყო და შედარებით უფრო რთული ხდება ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ბავშვი უკვე ხვდება, რომ ნებისმიერ მის გადადგმულნაბის მოყვება მომავალში შედეგი. სათანადო შედეგი. ამიტომაც საჭირო არის, რომ უფრო დაკურებულები ვიყოთ, ყველაფერს უფრო დიდი ყურადღება მივაქციოთ და რაც შეეხება ურთიერთობას, ურთიერთობის დაძაბვა ჩემი აზრით იქიდან გამომდინარეობს, რომ ამ ასაკში უკვე თავი დიდი გონია, ვცდილობთ რომ დამოუკიდებლად გადავდგათ ნაბიჯები და ეს ძაბავს ურთიერთობას, ანუ არ ვაძლევთ თავს იმის უფლებას, რომ თუნდაც უფროს ვკითხოთ რჩევა, თუნდაც მასწავლებელს, თუნდაც მშობელს, მეგობარს, ახლობელს და ამის გამო ხშირად ხდება გაუცხოება. ანუ საზოგადოებისგან გარიყვა, რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემაა დღესდღეობით და ამისთვის საჭიროა თვითონ ბავშვის გახსნილი იყოს და მის გარშემო მყოფნიც უფრო გაგებით მოეკიდონ მას და უფრო დადებითად მიუდგნენ მის ასე თუ ისე პრობლემებს და მისაც არეულ გონებაში კიდევ უფრო მეტი არეულობა არ შეიტანონ თავის ქმედებებით. მადლობა. კიდევ შევამოწმოთ იმას დავამატოთ. ანუ მოზარდის ცხოვრებაში დგება პერიოდი, როდესაც ის აყალიბებს ფასეულობებს, დგას ნაბიჯს მომავლისკენ. მას ერთადად არ შეუძლია მართოს თავისი ქცევები, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ გააზრებული აქვს ის. ხშირად მოზარდი საკუთარ თავში მეს ვერ პოულობს. ამის შემდეგ პროტესტის გრძნობა პირდაპირ აგრესიაში გადადის. ბავშვი ჩნდება დამოუკიდებლობის გრძნობას რუფასოვნების და ამიტომ გარკვეულწილად ითრგუნება, როდესაც იგი მიზანს ვერ აღწევს, როდესაც ისახავს. და შემდეგ მრავალ პრობლემას იწვევს, აგრესიას, კომპლექსებს, დეპრესიებს და ასე შემდეგ. ანუ ფიზიოლოგიური ცვლილებებზე რომ ქონდა საუბარი, ერთ-ერთი ექსპერტი საუბრობდა იმას, რომ ამ დროს ადამიანის ორგანიზმში, ანუ უჯრედების რაოდენობა, ასე ვიტყვი, ორმაგდება და თავის, ანუ ადამიანი თვითონ ბავშვი, მას ითხდება დიდი. მაგრამ სათანადო ქცევები არ გააჩნია. ანუ ეს შეაჩება, ანუ შეხედავ, დიდი შეხედულება კი აქვს. მაგრამ ქცევით ისო ბავშვი არ. დარჩენილია ბავშვობაში. რა თქმა უნდა, ჩემ თავზე მაგავსლი თვითონ ეს გარდატეხის პრობლემები, გარდატეხის ასაკის პრობლემები, დეპრესია, კომპლექსები, ძალიან ბევრი კომპლექსი მქონდა სხვა შორის, მაგრამ მშობლები დამეხმარნენ გადალახვაში. მშობლის გვერდში მომართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პერიოდში. ირაკლი, დავამატებ თუ შეიძლება, აი, როდესაც ადამიანი უკვე გარდატეხის ასაკს
ასაკში შედის მისი ნერვული სისტემა უფრო სწრაფად იწყებს მუშაობას, რადგანაც უფრო დიდ ინფორმაციას იღებს თვითონ ადამიანი და ცდილობს რომ ეს ინფორმაცია რაც შეიძლება სწრაფად გადაამუშავოს. ამას ხშირად მოყვება რომ ენერგიის დაცლა ადამიანში და ეს კი იწვევს იმას რომ ურთიერთობა შეიძლება ესე ვთქვათ რომ ეზარება სხვა ადამიანებთან და ამას კიდევ კონფლიქტები მოყვება რა. ანუ დავუშვათ ის შემთხვევა ავიღოთ რომ შენ არ გინდა მშობელს მოუყვე, რასაკეთებდი დღის განმავლობაში? არა იმიტომ რომ მას გინდა რომ დაუმალო, არამედ იმიტომ რომ ამისთვის ენერგია აღარ რჩება. ეს შეიძლება იმითიც იყოს გამოწვეული რომ ადამიანი ამ დროს დათრგუნულია, ანუ თავის ცხოვრებაში ხდება ისეთი პროცესები, რომელიც მას თრგუნავს. მაგალითად, ამ ასაკში ხვდებით პირველ სიყვარულს, პირველად ვიღებთ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს, რომლებსაც შეიძლება უარყოფითი შედეგი მოიტანოს და ჩემი აზრით ამის პირველი წამალი, ასე ვთქვათ, არის უფროსებთან უფრო გახსნილი ურთიერთობა. კი, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა არის ის, რომ უმეტესობა, ახალგაზრდობის უმეტესობა ნაწილი ამ პერიოდს ატარებს გართობაში. საც ეს არის პერიოდი, სადაც უნდა შეიძინო ცოდნა, დაიგროვოს ცოდნა მომავლისთვის და გასაგებია, მაგრამ ჩემი აზრით არაკომუნიკაბელურობა ბევრს ნიშნავს და შეიძლება ბავშვი გახდეს ჩაკეტილი და საერთოდ დეპრესიული. ანუ კომუნიკაცია აუცილებელი არის ჩემი აზრით. მეც დავამატებ იმას, რომ ანუ ხშირად ანუ მოზარდები ამასაც არ არის ქონ სერიოზულად და როგორც გართობას ისე უყურებენ და ხშირად თავიანთ ქცევებს იმით ამართლებენ, რომ სწორედ ეს ასაკი გვაქვს და გვეპატიება, იმიტომ რომ ამას ვერ ვიაზრებთ, მაგრამ ოლმაინც ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ის არის, რომ ალბათ სათანადო წრე უნდა შემოიკრიბო გარშემო, რომელიც მოგცემს მაგალითს სტუდენტებს, ვინც უცას შეზე დიდები არიან და არ არის აუცილებელი, რომ შენი ასაკის და გემონების მეგობარი ყავდეს, მაგრამ აუცილებელი ამასაკში განსხვავებული აზრი და ამ აზრების ერთმანეთში შესაბამისობის პოვნა. და ანუ ყველაზე დიდ დახმარებას ალბათ ისევ შენი მოზარდი და ასევე მშობელი თუ გაგიწევს ამ ასაკში, მე ვფიქრობას. ანუ კი, გოჩდგომა მშობელს. ამ ასაკში ყოველთვის ყოველს განსხვავებული აზრი აქვს და ძირითადად ეს ხდება ხოლმე კონფლიქტების მიზეზი თუნდაც მშობლებთან და მეგობრებთან. ნუ ვეძებოთ ესეთი აზრი. ამ ასაკში ხდება, რომ გინდა რომ დაამტკიცო რაღაცა და ზუსტად ეგიწოს კონფლიქტებს ალბათ. გაგაჩნია საკუთარი აზრი, იბრძვი საკუთარი აზრის დასამტკიცებლად მიზნის მისაღწევად და ალბათ ესქმის. ეს არის ძირითადად იმის მიზეზი, რომ პრობლემები გვექმნება მშობლებთან და მეგობრებთან. ხშირად ისეც ხდება, რომ აი დაუშვათ იცი რომ არასწორი ხარ, მაგრამ მაინც გინდა რომ შენი ბოლომდე გაიტანო და ჯიუტები ძალიან და ეს ბევრ პრობლემას გიქნის, რა თქმა უნდა. ანუ შემდეგ ურთიერთობებში შეიძლება შენს მიმართ გაუცხოება მოხდეს, ანუ მოკამათესთან. ახალ შეკითხვას დავსვა. ანუ ეს პერიოდი არის ის, როდესაც ადამიანი ყალიბდება როგორც მომავალი მოქალაქე, ხო? იჩენს ბიზნესს, როგორც უკვე თქვი, და ურთიერთობებს აღმოებს თავის ინტერესებს ისეთ ადამიანებთან, რომელსაც თავიანთი საერთო ინტერესები გააჩნია. საერთო ინტერესები გააჩნია. მაგალითად, მე ეგეთი მეგობრები მყავს მარტო. მართალია. ანუ ბავშვობა, ეხლა დავიწყო საუბარი მოზარდისა და მის გარშემო წრეზე მნიშვნელობა, ანუ დამოკიდებულება, რა ხოლმე მნიშვნელობა გააჩნია მოზარდსა და მის გარშემო წრეს. კი, გავლენა. ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია, რადგან ზოგჯერ ბავშვი იზრდება ისეთ გარემოში და ისეთ მეგობრების წრეში, როდესაც სულ სხვანაირი წარმოდგენა ექნება ყველაზე და ყველაფერზე, თუნდაც მშობლებზე. სოფხედველობა იცვლება. დიახ. და და ამის გამო, ამის მიზეზი ძირითადად ყოველთვის არის მეგობრების წრე. მშობლებიც ხშირად გვეკამათებიან ხოლმე მეგობრებთან დაკავშირებით, რომ არასწორად ურჩევთ მეგობრებს და ასე შემდეგ. ანუ პირველ რიგში როგორ მეგაჩნია ბავშვზე რა ახდენს გავლენას, მეგობრები თუ მშობლები? მეგობრები ყოველთვის. ჩემი აზრით მშობლები. ორივეს, რა თქმა უნდა, ორივეს თანაბარი ძალა. პირველ რიგში ფიქრობ, რადგანაც მეგობრებს ხედავს სკოლის, ესა მთელი დღის ნახევარს ატარებ ყოველთვის სკოლაში და სკოლაში ხარ მეგობრებთან ერთად. დანარჩენ დღეს სახლში ატარებ მშობლებთან ერთად. ზოგი არ ატარებს საკადიში. ზოგი არ ატარებს, ზოგან მშობლები მუშაობენ, მთელი დღე არ არიან სახლში და მარტო არიან, ან შეიძლება სხვანათ ესავთან ერთად, მაგრამ ძირითადად მთელი დღის უმეტეს ნაწილს ატარებს ბავშვი ყოველთვის 7%.
მე ვფიქრობ რომ კიდე საზოგადოება საერთოდ ყველა ვინც ჩვენს გარშემო დიდ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ საზოგადოება, როცა ანუ ჩვენ ზოგადოებრივი როცა ამბობენ რომ ჩვენი თაობა არის უზრდელი თაობა, რაღაც ყოველ არაფერს არ უყურებთ, ეს უკვე თქუნავს ჩვენს ყოველ ჩვენგანს და რაღაც უკარგავს და ხო ანუ უკარგავს თავის თავში თავდაჯერებულობას და ასევე კომპლექსებს გვიჩენს. ყველაზე რთული მაინც ეგ არის, როცა არ ანუ ჩვენი გარშემო საზოგადოება არ გვიყურებს ისე როგორც ანუ რაღაც უკვე დასულ ადამიანებს. დასულ ამ ზრდასრულისკენ მივდივარ და ის როგორც ბავშვებს ისე აგქვავენ, რაც ძალიან ხშირად გვაკომპლექსებს და გვიკარგავს ანუ იმის სურვილს, რომ რაღაც ჩვენი კარგი ვაჩვენოთ და ისევ რაღაცა ჩუმად რაღაცა თქვა. განაჩის გზას აღნიშნავ? ანუ ისო ვფიქრობ რომ ანუ ისევ ნაახვიქო როგორც უკვე რაღაც დასრულ მოზარდი და რაღაც დასრული ასაკის მიმოვლები. ჩემი აზრით თაობათა შორის გაოცხობა ყოველთვის იყო და ჩემი აზრით ნორმალური არის, როდესაც უფროსი ასაკის ხალხი ჩვენ ასე თუ ისე გვაკრიტიკებენ, არ მოწონს ჩვენში რაღაცა და ჩემი აზრით ნორმალური არის, თავარი არის, ну ჩემე ესე მიმაჩნია, რა სიტყვის ჩვენ გარშემო მყოფი ხალხი წრე. ზედ მეტაპში რო გადადიან ეგ ინდივიდუალური. კიდევ რა შეიძლება იცის აქ? მე თვითონ მოზარდი არ არის ანუ ჩამოყალიბებული, ანუ ისე ბავშვად უნდა მოიქცეს თუ როგორც დასრული ადამიანი, ანუ უნდა რომ მოიქცეს რა დასრული ადამიანი, მაგრამ ბავშვად იქცევა. თუნდაც ავიღოთ ის შემთხვევა, როდესაც დედა დაგაბარებს ისეთ რაღაცას, რასაც ბავშვს აბარებენ, შენ ეტყვი რომ დიდი ხარ, მაგრამ თუ კი რამის დააშავებ და ცუდად გააკეთებ და შემდეგ ამისთვის პასუხს მოგთხოვენ. შენ შეეცდები თავი გამოიძრინო, ასე ვთქვათ და შენ სასაკს დააბრალებ, რომ შენ ჯერ ისე პატარა. და მე წეღანას ვთქვი, რადგან უკვე იმათ მოკვე გაიარეს და იციან ეს ჩვენი პრობლემები, რაღაც უკვე ისე უნდა მოგვიწვენ. შენ ხარიც ის დასული ხარ თუ კიდე. რაღაც ამ ისე უნდა მოგვიწვენ, რომ ანუ არც დავკომპლექსეს და არც ძალიან ნავუშვას და ეს ცუდად ცუდი ქცევები გამოიწვიოს ამან. ანუ უნდა მოძებნოს თვითონ მშობელმა თავის შულთან ურთიერთობის სწორი ხსნა. მაგრამ გარდატეხის ასაკში მოზარდი ვერ აკონტროლებს თავის ქცევს, მიუხედავად იმისა, რომ ის გააზრებული აქვს. ზოგიერთი ხო, ზოგიერთი. შეთანხმდეთ მაგაზე. ძალიან ხშირია ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანს უნდა რომ სხვა რაღაც გააკეთოს, უნდა რომ სხვა რაღაც გამოვიდეს, მაგრამ სხვა გამოდის და ესეც დიდ პრობლემას აჩენს, იმიტომ რომ ხდება ხოლმე ისე, რომ რაღაც შეცდომის გამო, თუნდაც ეს იყოს ძალიან მცირე შეცდომა, ხდება მისი საზოგადოებიდან გარიყვა, რა ჩემი აზრით აბსოლუტურად თრგუნავს ადამიანს და დეპრესიაში აგდებს თუნდაც. აჰა. ჩემი აზრით კარგი იქნება, რომ ასეთი მოვლენები არ მოხდეს ჩვენ საზოგადოებაში. შედარებით უფრო იოლი გახდება თუნდაც ურთიერთობა და თუნდაც ურთიერთგაგება. და რაც შეეხება სამეგობრო წრეს, ერთს დავამატებ, რომ ჩემი აზრით მეგობრები და ოჯახი თანაბარულს თამაშობს ყველაფერში. მე ისეთი მეგობრები მყავს, როგორიც მინდა რომ მყავდეს და მყავს ისეთი მეგობრებიც, რომლებთანაც მიწევს მეგობრობა. პირდაპირ მიწევს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საერთო ინტერესების გამო და საერთო მომავალი გეგმებია. არა, საერთო ინტერესების გამოც არა, ანუ გარემოებას მოაქვს ის, რომ ვიღაცას ვემეგობრო. შეიძლება საერთოდ არ მომწონდეს ის, არ მომწონდეს მისი ქცევები, მაგრამ ხშირად რომ ვაკვირდები ხოლმე ასეთ ადამიანებს, მათაც აქვთ კარგი თვისებები და ვცდილობ რომ მათგან რაც შეიძლება მეტი კარგი ავიღო. თუნდაც აი მაგალითად ერთმანგალეთ ვიტყვი, რომ მე და ჩემი მეგობრები ხშირად ერთად დავდივართ ხოლმე სხვადასხვა ადგილებში და ხანდახან ხდება ხოლმე ისე, რომ ბევრნი ვართ და ბოს პრინციპით ერთი იჩაგრება და დანარჩენები კიდე ამერზე იცინიან. ხო. და ამ დაჩაგრულისგან შეიძლება ის მაგალითი აიღო, რომ ითმეს ამ ყველაფერს და ცდილობს რომ თავი გამოიძვინოს ყველანაირად, არ გამოსდის მართალია, მაგრამ დასცინი არ უნდა გახდეს. ესეც ერთგვარი გარიყვაა და გავიწყო. რა თქმა უნდა, თანად გამოჭერდება ასე. თანად გამოჭერდება, თქო. მოზარც. კიდევ ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემა ის არის, რომ არასწორი თვი, ანუ არასწორად დაგვიქოვთ ყველაფერს და თვის კრიტიკა გვაქვს რაღაც საოცრად გამძაფრებული, იმიტომ არაფერი არ მოგწონს ჩვენი. ყველაგანისთვის ამას თავის თავ თუნდაც წონაში მომატება, თუნდაც რაღაც სახის ის ნაკვთი, რომელიც ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ბოლომდე და გვინდა რომ ეს რაღაც ჩამოყალიბდეს და ამას ვერ ვხვდებით, რომ ჯერ უნდა დაველოდოთ და კიდე ისეთ ზოგჯერ ისეთ ჩარევებსაც ვახდენთ ხოლმე ჩვენ თვითნებურად, რომ ძალიან დიდ ცუს შედეგს ვიღავ და შეიძლება სანანებელიც გიხდება და ალბათ ყოველს მშობელი ამბობს რომ აი ხომ გითხარი და აი მას რომ იზავ მე გაგახსენები, ყოველზე ცუდი ალბათ ესეც არის კიდევ ერთ-ერთი, რომ არ ვართ ჩამოყალიბებული ჩვენს თავში და ვერ ვაკონტროლებთ ჩვენ ცხოვრებას. ჩამოთვალეთ გარდატეხის ასაკის ცუდი თვისებები, მაგრამ ეგ ცუდი თვისებების ნახევარიც არ ჩამოგვიწევს. ნახევარიც. კარგი თვისებებიც ძალიან ბევრი. კი, ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა. ვიღებ გადაწყვეტილებებს. მე აი სანამ გარდატეხის ასაკში შევიდოდი, ბევრად უფრო ნაკლებ მეგობარი ყავდა, მაგრამ აი გარდატეხის ასაკში შესვლა თითქოს გამხსნა და უფრო კომუნიკაბელური გამხდა.
ხშირად ხდება ხოლმე ბავშვები რო გადატრის ასაკში შედიან რაღაც კომპლექსებიან კეტებიან საკუთარ თავში და გარეთ გამოსვლაც არ უნდათ. მე ასე ჩემში ზოგი არა ადეკვატური არის. ხო ზოგი არა არა ეგეც სამეგობრო წეს წრე განსაზღვრავს მაგასაც სხვა შეფს. ხო აი თუნდაც სექტები რო ავიღოთ. სექტა ნუ ცოტა სხვანაირია მაგრამ სამეგობრო წრეა. სამეგობრო წრე არის. სამეგობრო წრე არა მაგრამ ხან ხდება ხო. მოძრაო ფინწრეში ასე ვთქვა და ხო შეიძლება ვეჩე. აა გადაჭის გზად რა არის? გადაჭის გზა არის ის, რომ წინასწარ გავთვალოთ, როგორი ადამიანია მივხვდეთ, ვის არ შეწყვეტ მეგობრობას და ყოველთვის შევიკითხოთ უფროსებთან. მე მაინც გადაჭის გზად ერთ-ერთი მშობელთან, მშობლის სტორ გადაწყვეტობა და სტორ ჩევებს მივიჩნა, იმიტომ რომ სანამ ჩვენ გარეთის ასაკში ვიქნებით, მანამდე ალბათ ბავშვობა უნდა გავიაროთ და ამ ბავშვობის ასაკში და პერიოდში უნდა გვასწავლოს მშობელმა, თუნდაც მეგობრის შერჩევა და თუნდაც სტორ გადაწყვეტობებს მიღება. მშობელი ყოველთვის ცდილობს, რომ მოგვს ეს სტორ რჩევები, მაგრამ ჩვენ არასდროს არ ვიქნებით. ეკლესიაზე რას ვფიქრობ? ხაი, ზუსტად მაგამდე მინდოდა მიმეყვანა ჩვენი საუბარი, რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ მოზარდისა და ეკლესიის ურთიერთობა. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც კი მოზარდი ხშირად საუბრობს მის პრობლემებზე მშობლებთან და მეგობრებთან, მაგრამ მოძღვართან და ხდელთან საუბარი მის პრობლემებსა და ცოდვებზე და მათ მონანიებაზე ძალიან მოქმედებს და ჩემი აზრით დადებითად შეიძლება მშობელმა იმოქმედოს თუდად ან მეგობრების წრე, მაგრამ მოძღვარი ყოველთვის ისეთ რჩევას აძლევს და ბავშვებსაც დამოკიდებულება ისეთი აქვთ მხდელთან, რომ ეს არის სწორი, რასაც ის ამბობს და ამაში ეჭვი არასდროს არავის არეპარება. და ჩემი აზრით მოძღვართან ლაპარაკი ყოველთვის უფრო შედეგიანია ვიდრე მშობელთან ან მეგობართან. მოზღვართან ლაპარაკს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. პირადი გამოცდილებიდან. პირადი გამოცდილებიდან შემიძლია ითქვას. აი, ადრე იყო ესეთი პროექტი, ჩვენ სწავლობთ ბიბლიას და სკოლაში ხშირად მოდიოდა ხოლმე მოზღვარი. მე მოხარული ვიქნები, რომ ეს ისევ მოხდეს. ასე თქო, ტრადიცია ჩამოყალიბდეს. ხშირად მშობელი გვეჩხობა, მაგრამ მოზღვარი მაინც ყოველთვის წორ და კარგად კარგ რჩევას გვაძლევს, რომელიც ჩუბის გარეშე. ჩუბის გარეშე და ხო ის კარგი. ანუ მოზარდი ხშირად ჭირდება, მიუხედავად შეიძლება რაღაცა ეკონომიკური მდგომარეობა აწუხებდეს, ასე თუ ისე ფსიქიკური თუ ნერვული აშლილობა ქონდეს, რაღაცაზე, ბევრ რაღაცაზე ეცვლება წარმოდგენები და ამიტომ ჭირდება მას გვერდზე თანადგომა. კი, მაგრამ ზოგჯერ არის ისიც, რომ მეგობრების წრე განსაზღვრავს, ზოგჯერ არც არ ანუ ძველ დროში უფრო ისეთი იყო ყოველთვის საქართველოში, მაგალითად, ყოველთვის ქრისტიანული რელიგია იყო ყველა ოჯახში და ეხა ეგრე არ არის, რადგანაც მეგობრების წრე ძალიან მოქმედებს და ზოგი არც მისდევს ქრისტიანულ რელიგიას. შევაჭამოთ. მოზარდი არ არის დამოუკიდებელი ჩამოყალიბებული პიროვნება. მას სჭირდება თანადგომა როგორც თანატოლებისგან, ასევე უფროსებისგანაც.